ბუნებრივი არის რომ გუშინდელი ძალიან დიდი მარცხი ოპოზიციისთვის გამოწეული იყო არა მარტო გაყალბებით არამედ ჩვენი ძალიან ბევრი სტრატეგიული შეცდომებით და ალბათ ჩვენ უნდა გავაანალიზოთ ამ არჩევნების შემდგომ საერთოდ ჩვენი სტრატეგიაც ჩვენი ტაქტიკაც ქვეყანაში შექმნილი ვითარებაც ამ შექმნილ ძიმე ვითარებას ჭირდება სრულიად ახლებური მიდგომები რათა ამ ფიასკოს და კატასტროფას ჩვენ როდესმე მაინც თავი დავახციოთ.